საღამომშვიდობისა, მედია კავშირი ობიექტივი განაგზავს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას, თქვენ უყურებთ და უსმენთ ობიექტივის ღამის სტუდიას, მე ჟურნალისტი ბონდო ბძინარაშვილი ვარ და ჩვენი გადაცემის სტუმარია ბატონი დავით თარხარმოურავი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე. ჩვენ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე ვისაუბრებ და იმედია ჩვენი გადაცემის მეორე ნახევარში უკვე ჩვენი მაყურებლები და მსმენელებიც შემოგვიერთდებიან და დაუსვამენ შეკითხვებს ბატონ დავითს ან გაგვიზიარებენ მოსაზრებას. საღამომშვიდობისა ბატონ დავით, დიდი მადლობა. მოგესალმებით. სტუდიაში მობრძანებისთვის უპირველესად ძალიან მნიშვნელოვანია საკონსტიტუციო კომისიასთან დაკავშირებით საქართველოს პატრიოტთა ალიანსის პოზიციები. კომისიამ გააქტიურა მუშაობა და ფაქტობრივად ეხლა უკვე სწრაფ ტემპში მიდის სამუშაო ჯგუფებში მუშაობაც და ასევე მთლიანად კომისიის რეჟიმში მუშაობაც. Რა წინადადებები აქვს საქართველოს პატრიოტთა ალიანს, რომელზეც ყურადღების გამახვილებასაც თქვენ აუცილებლად თვლით კომისიის მხრიდან და ასევე რომელსაც ყურადღება უნდა მიაქციოს საზოგადოება? Ara komisiaში ბევრი საკითხებია. Არის რაღაცა, რაც ჩვენი საზრე დადებითი ტენდენცია, არის რაღაცა, რაც უარყოფითია. Მაგალითად, დღევანდელი გადაწყვეტილებები, თქვათ. Თუ გინდა დადებითი დავიწყოთ, მე შემიძლია გითხრათ მაგალითად, რომ კომენტარები და პოზიცია, რომელიც წინა დღეებში მესმოდა მიწასთან დაკავშირებით, დადებითია. Pentru că ჩვენი ინიციატივა ცნობილია, ეს არაერთი წელია ჩვენ ვამბობთ, რომ მიწა საქართველოში მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების უნდა იყოს, ანუ მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს უნდა შეეძლოთ სასოფლო-სამეურნეო მიწების შესყიდვა საქართველოში. Ამაზე არაერთი კლიპი დამზადდა. Ჩვენ მოვიყვანეთ მაგალითები, მოგყავდა, რომ პრინციპში ვერცერთ უпростоრეთ მოწინავე ქვეყნები მოვიყვანეთ მაგალითად, მოვიყვანეთ იგივე ავსტრია თუნდაც მაგალითად, ან იაპონია თუნდაც მაგალითად, სადაც ვამბობდით, რომ საერთოდ აკრძალულია მიწის შესყიდვა. Ჩვენ ვამბობდით, რომ ჩინეთში, რომელიც ყიდულობს აქტიურად მიწებს, ან ინდოეთში იქაც აკრძალულია, და თვით თურქეთშიც კი საქართველოს მოქალაქე 2.5 ჰექტარზე მეტ მიწას ვერ იყიდის. Ეს იყო ფრაგმენტები იმ გადაცემებიდან, რომლებშიც ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ. Უფრო მეტიც, ყოველ წელს ჩვენ შეფასებას ვაკეთებთ. Თქვათ, 4 წლის წინ მთელი საქართველოს სასოფლო-სამეურნეო მიწა საშუალოდ ღირდა დაახლოებით 3.5 მილიარდი დოლარი, გავიდა რაღაც პერიოდი, ეხლა რა ღირს? Ეხლა წელს, თქვათ, 2016-ში საშუალოდ 4.5 მილიარდი დოლარი ღირდა. Ეს კი ნიშნავს, რომ ნებისმიერ მილიარდერს, მე მაგალითიც კი მოვიყვანე, აბრამოვიჩ შეუძლია 4-ჯერ შეიძინოს მთელი საქართველოს სასოფლო-სამეურნეო მიწები და სოროს ერთხელ მაინც. Ფასები მართალია სხვადასხვა, არის ადგილები, სადაც სასაცილო დაბალი ხარ 300 ლარი ღირს გექტარი. Არის ადგილები, სადაც ნოყიერი მიწა, უკეთესი კლიმატური პირობები, ეგ შეიძლება 8000 დოლარი ძღირდეს გექტარი, მაგრამ ესეც ძალიან ცოტაა. Ამიტომ მიწის ფასი ეს ერთია, რომ დაბალია. Მეორე, მე ბევრჯერ მისაუბრია, რომ თვითონ სოფლის მეურნეობა და სასოფლო-სამეურნეო მიწები, სოფლის მეურნეობა, გლეხობა, ფერმერობა, გლეხობა, ეს მოწინავე ქვეყნებში ყველაფერი ეს არსებობს იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს სასურსათო უსაფრთხოება. გლეხის და ფერმერის ამოცანა მოწინავე ქვეყნებში არის, რომ მან უზრუნველყოს ეს ამ ქვეყნის სასურსათო უსაფრთხოება და ეს ქვეყანა უზრუნველყოს სურსათით. Და თუ მერე კიდე ექსპორტი იქნება, გადასარევი და მშვენიერი. შესაბამისად, ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხი. Რა თქმა უნდა, იქ ამოცანა არ არის ინვესტიციის მოზიდვა სოფლის მეურნეობაში, უცხოური ინვესტიციის. Იქ უცხოური ინვესტიციას იზიდავენ ელექტრონულ ტექნოლოგიებში და მობილურ ტექნოლოგიებში და ციფრულ ტექნოლოგიებში და მეცნიერებათა ტექნოლოგიებში. Სხვა მიდგომებია იქ. Და თვითონ სახელმწიფო ეხმარება სახელმწიფო გაუთავებულ მუდმივად, უწყვეტად, მუდმივად, უწყვეტად ეხმარება ფერმერს და გლეხს სახელმწიფო და ჩვენთანაც ესე უნდა იყოს. Მუდმივად, უწყვეტად სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს ფერმერს და გლეხს. ყველაფრით, ფულითაც, ტექნიკური რესურსითაც, პროდუქციის შესყიდვითაც, ამის მერე გატანით, აი ყველაფრით, რომ გლეხმა და ფერმერმა კარგად იცხოვროს და უზრუნველყოს ქვეყნის უსაფრთხოება და ინვესტიცია ჩვენ უნდა მიწის გაყიდვით კი არ მოვიზიდოთ, კაპიკებიანი ინვესტიცია უნდა მოვიზიდოთ ელექტრონულ ტექნოლოგიებში. ეხლა ჩვენ ვხედავთ, რომ ამ კომისიაში ნუ ყოველ შემთხვევაში რამოდენიმე ადამიანმა ჩვენაირი აზრი გამოთქვა და მე გამიჩნდა ისეთი იმედი, რომ შესაძლოა ამ გზას დაადგეს ეს კომისია. Და ყოველ შემთხვევაში ამ კუთხით რაღაცა უკეთესობისკენ შეიცვალოს, ამის იმედი გამიჩნდა. Მეორე მხრივ,
ძალიან დიდი უკმაყოფილებით უყურებ იმას, რაც ხდება არჩევნებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საერთოდ აქ რაღაცა მძიმე პროგნოზი მინდა გავაკეთო და მძიმე წინადადებები მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ყველა ის ადამიანი ქართულ ოცნებას გულისხმობ, ვინც დღეს ყველა არა, მაგრამ ხელისუფლებაში ვინც არის, ბევრი მათგანი ჩვენთან ერთად იბრძოდა, ჩვენთან ერთად მოვდიოდით ჩვენ, მაშინ ქართული ოცნება პირდებოდა საზოგადოებას, რომ აუცილებლად მაჟორიტარულ სისტემას გააუქმებდა, მოვიდა ხელისუფლებაში და როცა ხელისუფლებაში მოვიდა ქართული ოცნება, მან საზოგადოება მოატყუა. Majoritarul sistemul man n-ar găuca. Nu credeam că mi-s-ar canon proiectit, mi-s-a dat arista, s-a comentat o musmenie de gaulilie. Ger, ger mașin ar găuca. Mere, mohta ise tiram ro opozițiam și agrovo orasia ta si helu moțera da, hel ahla da iso e sakitri, hola neri, mola parakeve bi sakitri, ho, heli suplebam titkos es gaiara, aki tikit, komitetepši mohta gans hilva, მოსმენა მოხდა, კენჭის ხრამდე მივიდა და კვლავ ხელისუფლებამ თქვა, რომ აი ახლა ეს არჩევნები და მე შევცვლი. მორიგი ტყუილი არჩევნები შედგა. ეხლა პირდაპირ ვამბობ დღეს, რომ არჩევნები, რომელიც შედგა, ძალიან დიდი ფალსიფიკაცია და სიყალბე იყო და არავის არ შეუძლია, რომ პასუხი გასცეს მარტივ კითხვას, ძალიან მარტივს. Როგორ მოხდა, რომ 48000 კაცი ბათუმში შევკრებეთ აქციაზე, მარტო ბათუმში და მთელ აჭარაში 8500 ხმა ავიღეთ. Da, ყოველი მეოთხე თუ მესამე ბიულეტენი იყო გაუქმებული, რატო გაუქმდა ამდენი ბიულეტენი. Da, გაგვიყვანეს იქ საერთოდ მეოთხე ადგილზე. Ამიტომ და ამ პირობებში ეხლა კვლავ მორიგი ტყუილი, ეხლა ხელისუფლება ამბობს, რომ 2024 წელს გააუქმებს თურმე მაჟორიტარულ სისტემას, არა 2020-ში, მორიგი ტყუილი. 2021-ში მე ისევ გვეტყვის, რომ არა. რადგან ეს ხელს არ უწყობს ქვეყანაში დემოკრატიული პროცესის განვითარებას. ესე იგი გამოდის, რომ 2020-ში ხელს შეუწყობს, რა კი თან ხვდებიან, რომ ხელს არ უწყობს და თან აუქმებენ ოღონდ 24 წელს არჩევნების ისაუბრო. სამწუხარო ტყუილს ტყუილი მოყვება და ეხლა კიდე ისეთი ახალი აზრები გაჩნდა, რომელიც საერთოდ უბრალოდ როგორ ბედავენ ამაზრების თქმას, ახლა წარმოიდგინე, რომ პროექტში წერია, რომ ხმები, აი, როდესაც ერთი პარტია აიღებს რაღაც ხმებს, თქვაც 30%, მეორე 20%, მესამე 10%, ნუ რაღაცა პროცენტები მოხდა, მაგრამ ხორჩება კიდე პარტიები, რომელსაც ბარიერი ვერ გადალახა და გაუნა დაუშვათ 20% დარჩა გაუნაწილებელი. დღემდე როგორ იყო? ეს 20% ნაწილდებოდა თანაბრად, ხო? რატო? იმიტომ რომ ბარიერ გადალახულ პარტიებზე. კი, რატო? იმიტომ რომ ის დარჩენილი პროცენტი არც ერთის მხარდამჭერი არ იყო და ამიტომ თანაბრად. ეხლა ახალი რაღაც იდეა, რომელიც ამის გაბედვა ხო გინდა, თურმე პირველ ადგილზე ვინც გავა, ყველა დანარჩენი პროცენტი იმან უნდა მიიღოს. ანუ თუ პირველ ადგილზე გასულმა მიიღო 25 ან 30%. Da, დარჩა გაუნაწილებელი კიდე 25, აი ეს 25 მიემატება თურმე იმას, ვინც პირველ ადგილზე გავა. Ამას მოფიქრება ხო უნდა? Აი ეს ხო უნდა მოიფიქრო უბრალოდ, ესეთი თავხედობა. ეს ლეგიტიმაციის ძალიან დაბალი დონეც არის. Რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 25% თუ მხარს უჭერს და სხვა პარტიების მხარდამჭერების 25% მიიმატა, ბუნებრივია ასეთ პარლამენტს და ასეთ უმრავლესობას იგივე ვთქვათ, ის ლეგიტიმაცია არ ექნება, რასაც 50% ან მეტის მიღების შემთხვევაში შეიძლება. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ხალხმა გაიგოს, რაზეა საუბარი. ხელისუფლება გვთავაზობს, რომ არჩევნების მერე პროცენტები, რომელიც დარჩება გაუნაწილებელი, მიიღოს იმან, ვინც გავა პირველ ადგილზე. პირველ ადგილზე ყოველთვის გადის ხელისუფლება და ესე იგი ყველა პროცენტებს იღებს ის. ასეთი რამე არამარტო დედამიწის ზურგზე არ არსებობს, ასეთი რამის მოფიქრებაც კი არის აი დანაშაული. და მით უმეტეს ამის დაწერა და გაცხადება. მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს უბრალოდ ცუდი არ არის. ეს არის ძალიან ცუდი. Მე ვთვლი, რომ აი ესეთი მიდგომებით უფსკრული არამარტო იზრდება, ის საერთოდ აღარ შემცირდება და საერთოდ მინდა უთხრა ხალხს სამწუხაროდ, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ზადება საპროტესტო აქციებისთვის. აი დღევანდელი განცხადება ჩემი ესა, ჩვენ უნდა დავიწყოთ ზადება საპროტესტო აქციებისთვის. მოთხოვნები რა შეიძლება იყოს? და ეს საპროტესტო აქციები უნდა იყოს ძალიან ფართომასშტაბიანი, ჩვენ უნდა დავიწყოთ ზადება. ეს არ უნდა იყოს საპროტესტო აქციები ისეთი, რომ გავივლით და წავალთ სახლში, ეს უნდა იყოს ისეთი აქციები, როგორიც იყო ადრე ოპოზიცია სააკაშვილის დროს ვაწყობდა, იმიტომ რომ აქ აშკარად უზურპაციაა ხელისუფლების და ესენი იგივე რამეებს, ანუ ვარ ეგ სააკაშვილსაც არ გაუბედია ეხლა, რასაც ესენი ამბობენ.
Da, am să protestu acțiile, bise de gat, unda tauroba gada va cine. Ta ei sunt, am istoriu suna David scot zade, ba ce unda. Motxov ne bira unda, cost ore de seni. Ro agari cost cuieli, ro dana pire biro, majoritari sistema gaukte ba. Echlave este dana pire, scorci șez, ca se echlave. Ro gaukte se echlave majoritarul sistema. Ro arana irim zgavsi sule lurida. Să e tot danașe ulebrivi azrebi argaște, sau pirul la Dilze Vinzgava, turme imanunda, hola danarceni procente bi mii ceros. Ai magalita des. Dacă ide o amravi, schva, sakit, hebi romași, ciun vart, mot hoie bulim, teli amțele bizgan malubaș. Ai unda condes, teli pachetim, za, ciun mot hoie nebis, ta acție bis, tu sunt David Scott zadeba, mere unda David Scott ez acție bi, da unda vaizul, te scheli supleba, este auroba rogadat, gesta, mi vi hot garantie bi chiar, mi va hebi not hoie esul lebe, bitore, democratia am cohane și agaric neba. Mi zalian gulim, tkivaro, sa e tot, ciun agamu uștit, iseti sa zogadoeba, da iseti halhiru, arșe gvizlia, ta vi supali democratia uli, sa hemce posașe neba uzda cel zadi. Aia ma zem tkivagulie, se giro, i ciun șignit, i badeba aeseti, nu țară mă udgen la tragicului azrebi. Ro vigațas, mozdis azri tauși. Ro șerați armi ghigia, race n-ar ghecutunis. Is procente bi daimato, martoșen. Scoasa ruțiladu. Mere vigața scoases moțons, da vigața mesa mi amas țers. Da me otche, amas tauazop, sa zogadoe bazda. Amas și arapel s-ar heda veniseț. Însă, în rugurț, arheda vendru, el te arce un nebi mogat cu es, majoritatea zgava cu me, meored mogat cu es, mesamet, vitom țara pe. Patru, David, Patriot Alliance, sa parlamentul praxis, boicot, is, el te arce saputzueli, sore te seți comari, orum, martel ma partiam, umbreaule sa parlamentul, umbreaule subam, cartul ba oțnebam, gada uhuia, septuat, im democratiul principe evident, romelicu pirvele sa soret parlament și unda aisa hebodes, parlamentis mușeau baze unda aisa hebodes, mi-e gulis hoc, im ganska de webs romelic, parlamentis vice speakerma, da partea generalul m-am divertat. Mi-e pirvele rom, pact iertia. Echla șeizleva bevri sau bari, mi-e pirvele gereserti, rom, pirvele rasacu am bogru, parlamenti, argaus parlament sa erto drugur caseti. Minda rom, čueni sa zogadubis, kolac evs esmodes, da icodes uprosore, čueni sa zogadubis, kolac evs marom. Parlamenti, imistui sa arcebops rom, pirvel rikš, esari politikuri organo, sada cunda mim dinare obdes politikuri debate, da kette bodes politikuri ganschadebe, pirvel rikš. Es sakartulos parlamenti, verhteba, rato. Imitoro, iz dreebi rocari, plenarul ისხტომები, ოთხშაბათის გარდა ყველა დღეს აგრძალულია პოლიტიკური განცხადების გაკეთება. Საუბარი შეიძლება მხოლოდ იმ საკითხზე, რა თემაც განიხილება. Არა აქვს მნიშვნელობა, სოფლის მეურნეობას განიხილება კანონი, ან თემა მარტო ამ თემაზე შეიძლება. Ესე იგი, პარლამენტში არ აქვს უფლება თქვა რაც გინდა. Თუ შენ ცდილობ რო სხვა რამ თქვა, არ ვიცი, შეიძლება მოხდეს რაღაცა ტრაგედია, სადღაც ტერორისტული აქტი, ინფორმაცია გაქვს, იმის გახმაურების საშუალებასაც არ გაძლევენ, იმ წუთასვე გითიშავენ ტელეფონს, იმას გითიშავენ მიკროფონს. იმ წუთასვე გითიშავენ მიკროფონს. ახლა მეორე. ერთი დღეა ოთხშაბათი დღე და გეუბნები არო, აი ოთხშაბათ დღეს არის ნახევარი საათი და აი აქ შეიძლება რაღაც განცხადებები. ნახევარ საათში 150 დეპუტატი როგორ გააკეთებს განცხადებას? Ai ხო შეუძლებელია, როცა გინდა, მიდი, შენ გეუბნებიან, რომ იცი რა, ნახევარი საათია და უკვე სიაში წერია 100 კაცი და შენი ადგილი, როცა გინდა, მიდი, გინდა დილის 6 საათზე მიდი, უკვე სია შევსებულია. Ნუ წინა დღეს ადგენენ, ორი დღით ადრე იმ სიას და უკვე არავის ადგილი არ. Შენ ვერასოდეს, ვერაფერ, ამიტომ არავით არის საშუალება, არ არის განცხადების ეს პირველი. Და ეს უნდა შეიცვალოს. Ამიტომ მოთხოვნა რა არის? Მოთხოვნა ისაა, რომ ჩვენი პარტია და ფრაქცია ამბობს, რომ ყველა პლენარული სხდომა უნდა გახდეს ისეთი, რომ იყოს ღია პოლიტიკური განცხადებებისთვის. Ყველა პლენარულ სხდომაზე პირველ საათზე, პირველი საათი პლენარული სხდომის, პირველი საათი უნდა იყოს, ან ორი საათიც კი, ნუ ორი თუ არა ერთი მაინც, უნდა იყოს თავისუფალი პოლიტიკური განცხადებებისათვის. ეს ერთი. Წარსულში ეს ასეც იყო, დეპუტატებს ჰქონდათ ამის შესაძლებლობა, რომ ეკეთებინა პოლიტიკური განცხადებები. Მეორე, ამ პოლიტიკური განცხადებებისთვის დაწესდეს იმ პარტიებისთვის, რომლებიც მათ გადალახეს ბარიერი, ყველას მიეცეს რაღაც დრო. ის მაინც ვიცოდეთ, რომ ყოველ დღე, როცა იწყება პლენარული სხდომა,
ჩვენ პარტიას, ამ ფრაქციას აქვს 10 წუთი პოლიტიკური განცხადებისთვის გამოყოფილი და ამ 10 წუთს ჩვენ არავინ არ წაგვართმევს და ამ 10 წუთში გამოვალ და რასაც გვინდა ვიტყვით 15 წუთში. Ეს მაინც ვიცოდეთ, რომ 10 წუთი ან 15 წუთი გამოყოფილი გაქვს ამ პოლიტიკური განცხადებისთვის და თუ დაგჭირდა ერთი კაცი აითვისებს თელა 10 წუთს და ილაპარაკებს. Ეს ხო ძალიან ადვილია, წარმოიდგინეთ 21 საუკუნეში ამისთვის გვიწევს ბრძოლა, ბრძოლა გვიწევს, რომ პარლამენტში კონდეს უფლება რომ სიტყვა ვთქვათ, რომლის უფლება არა გვაქვს. Ეს ყველას ესმის, ეს მიშა სააკაშვილმა გააკეთა, ამ ხელისუფლებას არ გაუკეთებია, მაგრამ ამ ხელისუფლებამ 4 წელი ამ რეჟიმში იცხოვრა წყნარად, შვიდად და არავინ ყველა კმაყოფილია. ჩვენ მოვედით პარლამენტში და ჩვენ ვართ ერთ ვაყენებთ ამ საკითხს ახლა ერთადერთი. ყველა კმაყოფილია. მეორე. სულისკვეთება კანონმდებლობის არის რა? სულისკვეთება არის რომ ვინც ბარიერი გადალახა, ის უნდა იყოს წარმოდგენილი ყველა კომისიაში, ყველა კომიტეტში. Ის უნდა იყოს დელეგაციაში წარმოდგენილი, ეს დარღვეულია. Ახლა არის დელეგაცია, ვთქვათ ეუთოს დელეგაცია. Ახლა ეუთოს რა საკითხები ეხება? არჩევნების საკითხები, ტერიტორიული მთლიანობის საკითხები. Იქ არის 6 დელეგატი, ასე ვთქვათ. Ამ დელეგაციაში არის 6 კაცი, 6 წევრი. 3 ნამდვილი წევრია, 3 სათადარიგო. Არც ნამდვილ წევრებში ვართ, არც სათადარიგოში. 6 კაცი ერთი ადგილი ვერ მოიძებნა და იწება რაღაც პარლამენტს ახასიათებს ეს სიტყვების თამაში, მავნე თამაში. მოგიყვებიან რაღაც რატომ არ უნდა იყო იქ? რა სისულელეა უნდა იყო? შენ გადალახე ბარიერი, გეკუთვნის რო იქ იყო. დავანებოთ თავი კაცო. ევრონესტი ეს არის დელეგაცია ახლა, ნუ როგორ რა ვთქვა, უბრალოდ ბრიუსელში რომელიც დადის და ბრიუსელში რომელიც მუშაობს. 10 კაცია ეგ თუ არ ვწდები ნამდვილი წევრი და არც ერთი არ არის პატრიოტა ალიანსიდან. არც ერთი. რამდენი წევრი უნდა იყოს? 50? რომ იქ ერთი ჩვენი იყოს? და ასე შემდეგ, ყველაფერზე გეუბნებიან ეს არა, ის არა, ეს არა. დობი ჯგუფია, გვეკუთვნის ყოფნა? არა, ნუ ხარ იმ ჯგუფში. გესმით რაშია საქმე? ფაქტიურად პარლამენტი აღარაა პოლიტიკური, ყველაფერი უზურპირებულია, ვერაფერს ხელი არაფერზე არ მიგიწვდება. რა მიდგომაა ეს ბატონო დავით? საი საით მიდის ქართული ოცნება? მაშინ ასე დავსვათ შეკითხვა. ეს იმას ნიშნავს, რომ პარლამენტში ბარიერ გადალახული პოლიტიკური ძალების მოსაზრებებს მათთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. რასაც უნდა იმას აკეთებენ. არ ვიცი რა მიდგომაა, მე გეტყვით ერთ სრულად აშკარა მაგალითს, ქალბატონი ადა მარშანია. ერთადერთი აფხაზი მანდილოსანია პარლამენტში, ერთადერთი აფხაზი მანდილოსანი, დაბადებული სოხუმში, გაზრდილი სოხუმში, ძალიან ცნობილი აფხაზი ოჯახიდან, თვითონ გვარი მარშანიების ცნობილი გვარია, დიდგვაროვანი გვარი აფხაზებში და აფხაზეთში და აფხაზები ძალიან დიდ პატივს ცემენ ამ გვარს. დიდი მოღვაწე ლორიკ მარშანია, ქალბატონი ადას მამა. ერთადერთი აფხაზი მანდილოსანი ყოთ პარლამენტში და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კომისიის თავმჯდომარე ეს არ არის. არც მოადგილეა. არც მოადგილეთ უნდათ, არც თავმჯდომარეთ მდივანი იყოსო. თუ გამაგებინეთ ან გედი ფოფხაძეს, კი ბატონო, კარგი კაცია, გავიგე, მაგრამ რა დამსახურება აქვს ახლა მარშანიაზე მეტი რომ რა? ან გედი ფოფხაძე ავიღოთ, ან კაპანაძეა მე მგონი ხო, რომელიც უნდათ მეორე ნაცმოძრაობიდან. ეს ხალხი კითხვა მარტივი აფხაზეთში საერთოდ ნამყოფია თუ არა, არ ვიცი, რამდენი წლის არიან მე და რა, თუ ნამყოფი არიან, რამდენჯერ არიან ნამყოფი? ეხლა ისინი უფრო მეტჯერ იყვნენ აფხაზეთში? თუ ნამყოფები არიან საერთოდ რასაკეთებდნენ რო იყვნენ? არა, აფხაზებლად იყვნენ ეხლა ეს ნამყოფები. მოლაპარაკებებზე როგორ უნდა ეს რა? უკეთესად ადამარშანიაზე უკეთ იცნობენ აფხაზებს. ადამარშანიაზე უკეთესად ესმით აფხაზური ენა თუ აფხაზი მენტალობა აფხაზი ხალხის თუ რა? თუ იქ უფრო ისინი უფრო ცნობადები არიან აფხაზებისთვის ვიდრე ადამიანი, რა კრიტერიუმით ხდება ეს ყველაფერი? ისინი რა იქ უფრო მეტ საქმეს გააკეთებენ ვიდრე ადამიანია? რატომ ხდება? ფაქტი ერთია, იცი რომ პრაქტიკულად ძალიან ბევრი საკითხი, ძალიან ბევრი ან უარყოფით წდება, უარყოფითად წდება საქართველოს პატრიოტთა ალიანსისთვის, ან სულ დაწდება, ნუ ვერ ვაღწევთ შედეგს. ეს ნათელია.
სამწუხაროდ არც მოსვენების კანონთან დაკავშირებით გაითვალისწინეს პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლების მოსაზრებები. მაგრამ ეს კანონი სწრაფ რეჟიმში, ასე ვთქვათ, საგანგებო სხდომაზე მიიღეს კიდეც. Რა ინიციატივები ჰქონდა თქვენ ისეთი, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოებასაც დაიცავდა და ამავდროულად ადამიანის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობაც დაცული იქნა? აკი, ერთი რამ არის ნათელი, სრულიად ნათელია, რომ და ჩანსეს შეუიარაღებელი თვალით, რომ ნაციონალური მოძრაობის, ძველი ნაციონალური და ახალი ახლა ორად გაიყვნენ ისინი, მათ სასარგებლოდ პრაქტიკულად ყველა საკითხი წყდება და ჩვენ სასარგებლოდ არ წყდება არც ერთი საკითხი. და ეს ჩანს და ახლა როგორც გინდა შეაფასე, არის ეს კოჰაბიტაცია თუ არ არის, თუ რა არის, ფაქტი სახეზეა, რომ ეს ასე ხდება. ეს ერთი. რაც შეეხება ამ კანონს, ეს სრულიად სხვა თემაა. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ამ კანონს არ ვიზიარებთ პრაქტიკულად იმდენ ასპექტში, რომ ლაპარაკს აზრი არა აქვს რამდენში. ჩვენ სრულიად სხვა ხედვა გვაქვს ამ საკითხის ირგვლივ, აბსოლუტურად სხვა ხედვა. მოსმენა, ეს არის საერთოდ ერთ-ერთი ელემენტი კიბერუსაფრთხოების, ელექტრონული დაზვერვა, ნებისმიერი ტიპის მოსმენა, არამხოლოდ სატელეფონოც. უამრავი ქსელებია, ინტერნეტის ქსელებია, ნებისმიერი ტიპის ასეთი, საერთოდ ელექტრონული სივრცეა, ეს ციფრული სივრცეა და მიყურადება თვალთვალი სოციალური ქსელები. ამ სივრცეში მოღვაწეობა და მუშაობა, ეს კიბერუსაფრთხოებაა და ამას უნდა სრულიად სხვანაირად შევხედოთ ჩვენ ამ საკითხს, ეს ერთი. და მეორე, რომ როგორც ორგანიზაციული კუთხით, ასევე ფუნქციონალური თვალსაზრისით, ტექნიკური თვალსაზრისით, იურიდიული თვალსაზრისით, ჩვენ ყველა თვალსაზრისით ჰქონდა სრულიად სხვა ხედვა ამაზე, მაგრამ არავის არ აინტერესებს ჩვენ რა ხედვა გვაქვს. ხელისუფლებას გადაწყვეტილი აქვს, რომ აი რა კანონიც მოიტანა, ის კანონი უნდა მიიღოს. პირველი განხილვა რა არის კანონის? რომ უნდა ვილაპარაკოთ პრინციპებზე, ტექნოლოგიაზე, მეთოდოლოგიაზე ზოგადად. ამაზე არ იყო ლაპარაკი, კანტაკუნტა ზოგიერთ მუხლებს შეეხნენ და მორჩა. მეორე მოსმენა რა არის? მეორე მოსმენაზე უნდა იყოს მუხლობრივი განხილვა. ამათმა თქვეს, რომ არ იქნება მუხლობრივი განხილვა, აი პირველი თავი მხარს უჭერ, არ უჭერ, მეორე თავი მხარს უჭერ, ეგეთ არც გამიგია ეგეთი რამე. მიიღეს. მესამე მოსმენა რა არის? მესამე მოსმენაა, როცა უკვე რედაქტირება ხდება. ცირე სარედაქციო წრიგები. თითო სტრიქონზე სტრიქონ მუშაობთ. არ უნდა ხო ამ ხალხს ალაფერი. იძახიან რაც გვაქვს, ამას მივიღებთ. მაშინ რა აზრი აქვს ჩვენ ჩასვლას და ქუთაისში პლენარულ სტომაზე მონაწილეობას თან რიგარეში. რა აზრი აქვს მონაწილეობას, თუ შენ მაინც გადაწყვეტილი გაქვს, რომ ყველაფერს მიიღებ? არც პირველი მოსმენა იყო, არც იდეოლოგია, არც მეთოდოლოგია, არაფერზე არ გილაპარაკი, არც მუხლობრივი განხილვა ქონდა მეორე მოსმენას და პირდაპირ გინდა და მიიღე. ანუ გინდა ყოფილიყავთ ხა ჩვენ, ჩვენი პარტია, მე ხა არა ვარ დეპუტატი, მაგრამ ვინც არის ჩვენგან, გინდა ყოფილიყავთ, გინდა არა, მაინც მიიღებენ. მაშინ ყოფნასაც აზრი არ აქვს. მეორე მხრივ ჩდება ბუნებრივი კითხვა, შედალოცვილო. ამ რიგარეშეს ხდომას რატო არ ნიშნავ მაჟორიტარების გაუქმებასთან დაკავშირებით? და ნიშნავ ამ კანონის მიღებასთან დაკავშირებით. ეს გინდა მაინც და მაინც, ის არ გინდა. აქ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ პირველი მარტისთვის ეს კანონი აუცილებლად უნდა მიიღოთ, ეს კანონპროექტი კანონად უნდა ექციათ, რადგან საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების თანახმად პირველი მარტიდან უკვე სამართალდამცა ორგანოებს ოპერატიულ სამზარეულო ღონისძიებების შესახებ კანონის მიხედვით აღარ ექნებოდათ გარკვეული ღონისძიებების გატარების შესაძლებლობა. თუმცა ეს რა თქმა უნდა საბაბია და არა რეალური მიზეზი. მე მესმის ეს ყველაფერი, მაგრამ ვიმეორებ, ეს არ არის არაფრის გამართლება. ასე რომ მარტივად ვამბობ ჯამურად, კანონსაც არ უჭერდით ხარს ამ ფორმით, როგორიც იყო და იქ მონაწილეობასაც აზრი არ ქონდა არავითარი. ამიტომაც არც არავინ არ ჩაერთო. ასეთ პირობებში ბატონო, და მობილურით გიკავშირდება მაყურებელი და მას მოუსმინო და შემდგომ განვაგდოთ საუბარი. ასეთ პირობებში როგორ წარმოგიდგენიათ მომავალში პარლამენტში ქართული ოცნების დეპუტაციასთან ურთიერთობა და თანამშრომლების რაიმე ფორმები? სრულიად ბუნებრივია, როდესაც თქვენ ახსენებთ უფსკრულს და ასეთ პირობებში პრაქტიკულად მუშაობის შეუძლებლობას. ჩემი პასუხი იგივეა, ჩვენ უნდა ვემზადოთ მასობრივი საპროტესტო აქციებისთვის, ამისთვის უნდა დავიწყოთ ზადება. იმიტომ რომ ხელისუფლება ჯამურად გონს, არა მარტო არ მოეგება გონს, ეს სულ უფრო და უფრო
uzurpații istu arvici răutcoa, mocle, cudic zit midis, heli supleba, da ez gza, sushua gza, da cartueli halzis gza, sushua gza, da amat gamobhizleba cirdeba, da gamobhizlebis, ertaderti gza are masobrevi akciebi, da amistuis ta davic od zadeb. Petili, ma urebes me usvinot, gisven, tkoem pirda pire terci hert. Gamargebat, vode salvevit. Gamargebat. Rogos, debatele David, ce n-ar mișnat, parlamentul s-a uitat la bare, de a-l nevăcut, abarez, America s-a uitat, raga, a-cheta de la bare, a-cheta de la bare, a-cheta de la bare, legitimația tur, visicul a fost la mușau, se zerti. Eure, când am avut agera, adam așa mi-a sunt, adam așa mi-a sunt, adam așa mi-a sunt, da, arca niște, imperat ghida, sunt, mă sunt cum și. Quella perizis, quella cunciuli, quella nica, quella egi, romelice, capanaze, da, facultate, gaze de bulia, da, mi-a nebi, romelice, arariin, saia, tot n-am copii, socumi, arisin, saia, tot, da, abhazeti, sacartolu, arisin, da. Amitom, bag parlament, droze, gamodi, da, hal, șoude, kisana, național, muzlova, am, șier, hal, zare, ipolir, da, cuen, argaucet, cuen, halke, argaucet, salke. Ido, helci, armei, bun, bagherman, telecuetanam, bogalate, cuetanam, sapatrier, goze, șecerin, bakalkma, da, ubedul la halkma. Huali, da, nu da, de iscot, ce mi am la eri, gazria, da, cuela, gazria, gelo de bat, halki. Ketili, car, gasa gebi, tu ai musa zreba, idi madlobarom, da, gelo. Nu am inda, cu aihla, America s-a elciu, mi-am gonit res, cargat mahsos, nu, America s-a elciu, s-a elciu, dar mi-a se nebia, mi-a se mahler hutkuat. Saitul ar mixenebi, da, arts parlamentul este auzit domari ar mixenebi, saitul de ce mi-a zis. Magra Mosahleu, baš i-am dat aris gams dar iazdriro, am pus americii saitul martaus. Mie v-am bubro, mie ar mixenebi adres, arts parlamentul este auzit domari arts americii saitul. Ahlara unde odkva? Naționalul imozreu, ba ce mi-a zis, vierau isvera i olieps. Ce mi-a zis, altru, naționalul imozreu, ba milion lar scharjaus da, atiata si kac semec, vera sodes, vera groeps, versat. Autobusebi, da, samarșuto, taxebi, ceamoc, aushalhi, da, zlivsi, kšvidru, ataskat, muagroeb, da, egari, mati, maximum, da, amazemec, vercvera, sodesverši, agroeb, da, mitom, amisi, ce n-ar unda gueșino, des, da, mesamero, madze, sa etu, dar unda opicrob, da, ce n-i sa picrali, guac, ertiram, storiaro, halhic, hedaus, ro, sakmec, udatari, halhic, hedaus, rom, Heli supleba, sada halkșoli, subscurli, supro, da upro izrdeba. Mă beugel mitkovstro, cuen vart halkis partia, da cuen vart halki, da halki erti da igive vart, da amitom cuen udaot, unda davitskot vzadeba, amasma bob, cuen da davitskot vzadeba akcie, bistuis esehla, erdreși arhteba, vzadeba unda davitskot, da ikneba, șesaba misi ganshadebe bici, ikneba uprometi akti urobac, da cuen davitskot mușaobas, îmi spui srom, David scot partom aștă biani acțiile bi romlebit zahar daișleba. Aieșe mizle gîtrat, vaset zadeba, știu nu așchloes perioadă David scot gamuvat schadeb, daugeg maut, da, în picrobrom, ai gazabxulze uco David scot bai seti parto acțiile mi doro, mizani sararo, irti acțiile ce atardez da sahștă uide, te sunde eco zalian hangzle vi acțiile bi, zalian maștaburi unda gaizardos maștabi unda vem zadot, irti tvețro daugcir dez da metit sam acțiile bi spui da. Amasunda, mopicha, colanairat, momzadeba, mopicreba, dagegva, da, teberval și unda gues modestro, e șeuzlebelia, șeuzlebelii, homa patiet, marti ehlahandaitsho, amitom, nu albat, upro martis meore nahevarši, upro realurian, martis bolostuis, an aprilis da sacriši, ukoe, realuri ikneba, da, unda davitsho tamistuis zadeba. Nachkarevat ki arhir saramet gazrebuli mokmedeba vimeorebi kha ianvarshi da februarshi es sheuzlebeli iqo saertot. Batonu David, ert-erti mishnelovani moulena sheileba ase vuzodot aris Brüsselshi khelmotserili dokumenti, rodesats sakartvelos Eurokavshiris Schengenis tsersakhelmtsifoebtan uvizo mimosla gvibozes da ase vtkat. Rogor uqurebt tken am protsesebs Evropis interes da Evropis ketilganqobis damokidebulebas tu ugnebavt asets vuzodot am pirveli martis khelmotseras am dokumentisas sakartvelos sashinao politikur protsesebze rogor aisakheba ეს და როგორ უყურებს საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ევროპის მხრიდან გადმოდგმულ ამ საპასუხო ნაბიჯს? Მე დადებითად ვაფასებ, ეხლა კიდე ერთხელ ვამბობ, რომ სულ ვიმეორებ, ოპოზიციაში ყოფნა არ ნიშნავს,
რომ ყველაფერზე ვთქვათ ცუდია, რაც კარგია, უნდა ვთქვათ კარგია. Მე ვამბობ, ხელისუფლებამ იშრომა, სერიოზულად იშრომა, ბევრი იშრომა და მიაღწია ამ უვიზო ამ ვიზების გაუქმებას და უვიზო რეჟიმის შემოღებას. ეს არის ძალიან კარგი, დადებითი დამუშევარი და დადებითი საქმე და ხოჭახ. Dadebitat uafasi. Cum am crezut, rugura Isa Hebes, Titon Helisuplebaze, când zarne, tu ce ai la Hedav, trom, parlament și midis Helisuplebis uzurpația. Da, și s-a bamisat pe cel pe Ganașic. Am dros Europa, Sakartvelos Mokhala Kebistui sau vizor režim sau ucmers. Helisuplebat stilul să ies gamoi, enos politicuri culevi și asa țerat. Unde avem un șau, da, să Europa și ții, mi-tor Europis națiului, htebi, ciuen, ovel, da, uprometa, da, meta, da, da, vana, hot, Europa, sa, ți rasa, ca ketep, se scheli supleba, roi, sare, sruli, si sruli, ge, bodva, bodva, ați armoi din eșenrom, partii ambos, o mepir velat gil zegal, al da, ola, dar ce în procente, sunt memi vițer. Ai gheti bodva, ca gigoni, e sadme. Am azi unde vi la paragot, Europa și ți roi, si sruli. Auzile, te-ai meti araperi, ehla, maram. Tu ai ehla, ima scoarul, tu ai modi vizebi agar mukset, ca să uvizo režime agar gauk mod. Ara, ase tim stelo bebi condat național mozdrav, asta am spus, mevici lui patriotali, ase ara sosar. Ara, es dana șaulia. Ara, es dana șaulia. Ara, procesist. Es dana șaulia. X a dat heli supleba, sikete sa keteps, heli unde șeuțcot. Uvizo režime, vizebi zgauk meba, siketea, ak heli unde șeuțcot, uela nairat. Da, araperi ar unda gava pucot, ptihila unda vihotro, mi bolomdi, princip și misul e ehla, ubralot unda gava uctes, da, morcea. Este gama cu ehla, da, tvizbolo, supe, șesat lebeli, imedi macro, marti, da, nu, pe imedi macro, e sakme, miwa, unda șeva cot, da, unda mi vihonat bolomdi. Schwasa kit hebi, ik sada cuda ta, acolo peri, ik pirikit, auci leblat, unda Vila Paracot, tunda ca ea marcem nebistema zerom, cu ela neirat, es absoluturat armoudgen la suleluri, da damna și avea zre, am o agdut. Etili, mobilul tău e ca și de pe Macul Revele, e hlama smelus minut, da, și am gândit că nu agdut sau vari. Dia, Hisvent. Cam aș jebat. Mă gândesc la David, baton, David, baton, bondo. Cam aș jebat. Trebuie să-ți șechi tu, Max, aia Max e bizat, e basta organize, bas matua piret, tu, სხვაძალებთან ერთად, ანუ გულისხმობ იდეოლოგიურად ერთ პლატფორმაზე რო დახართ იმ ძალებთან ერთად და მასთანავე მისაგებელი მომენტი და შეგეკითხებით, რას ვფიქრობთ ქართული იდეის შესახებ, რა ურთიერთობაში ხართ, ხართ თუ არა რაიმე კორელაციაში. Იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ჩემზე უკვე საკოორდინაციო საბჭო ჩამოყალიბდა ერთი პატრონაჟის გზა შეიძლება ითქვას. Da, tu ai napirat tu ara, a fost ca și gaiatiane, bisca, ketebasro, e tu vrivi, zale video, e tiani promptit, e brzolo din idee bisati, se lasat star mobilit. Madlot, madlot, ce ghit Cristus? Ahlam, ghit Hosmi, ured mi s-o avenda. Raunda ghit Hrat, cartul idei, ce s-a ceacuazie, homem, bun, s-a ubari. Cud s-a rapel s-ar picrob, am halus. A ekșem izlea ghit Hrat. Am să protestu acțiile, patriotul Alianței Gheorghe, politicul Zalebițmea. Ești ori, schoada schoasa chitria. Pirveli, ras picrop, madze, de ras unde au picrop, de araper, suț, madze, mi-ar picrop. Hai și mi-e zile, chitria. Miram de unde ați obiectiv, se trece și mi-a haos. Stumbrul scol, mi-a batut în leva, niste. Când scoba, sudi, arasude, sarconia, da debitat, ucurept. Meti araper, ar și mi-e zile, tcoa, ucurept, da debitat. Rachie, heba, acție, bis organizeba, se suliați hlasa, kithiari, rogorc esi, ehla, acție, bis organizatori, bi akam de reacție, bi cihoholotis, bi havi chuen marto. Rogoric neba mumaval, și am sutas, verget, cu timitro, chuen twito, nu cu ehla, cu atarce, nu epsi, rogorc ex partie uli, bloke, bi havi tu șuit partie uli. Amitom, Albat, იქნება საფიქრალი ეს თემა, იქნებიან თუ არა ამაში სხვა პარტიებიც და სხვა პოლიტიკური ძალები მოწვეული, ამ წუთას ვერ გეტყვით. Შესაძლოა იყვნენ კიდევაც, საფიქრალია ეს საკითხი. Ეს არ არის ესეთი მარტივი საკითხი, ამას და აქ არაფერ შუაში არ არის რაიმე როგორ გითხრათ, პროცესი ღია და საჯარო უნდა იყოს ყველასთვის, ასე რომ სხვისი მონაწილეობა არასოდეს ცუდი არ არის, მაგრამ მეორე მხრივ აქ არის მეორე პრობლემა, ჩვენ დასამალი რა გვაქვს, უნდა ყველაფერზე ღიათ ვილაპარაკოთ, ჩვენ საერთოდ ის პარტია ვართ, რომელიც ყველაფერზე საჯაროდ ლაპარაკობს. მთავარი ორგანიზატორი ამ ხალხის ჩვენ ვართ. Და პროცესი საერთოდ საპროტესტო აქციების, ეს არის რთული პროცესი, მას ძალიან გონივრული მართვა ჭირდება.
და ჩვენ ახლა არც 1 წელი და არც 5 წელი აქციებს ვატარებთ, 10 და 15 წელი აქ 2005 წელს ჩავატარეთ პირველებმა მაშინაც ჩვენ ხოთაშურის უნივერსიტეტში და ირმა ინაშვილი იყო იმ ლექტორების პროფესორ მასწავლებლების რიგებში, რომლებმაც მაშინ რექტორის კაბინეტიც კი აიღეს. Da, როდესაც არის მე პრობლემა რაში, როცა არის ძალიან ბევრი ხალხი და ბევრი პარტიები, სწორედ ამ აქციების გონივრული მართვის პროცესში შეიძლება ხელი. Ჩდება უამრავი ასთა სხვადასხვაობა, ყველას რაღაცა თავის და იწყება მერე ზოგჯერ დაპირისპირებამდეც კი მიდის. Რაც ახლა არავის არ ჭირდება, კაცო, პროცესი უნდა იმართებოდეს გააზრებულად, გონივრულად და მიზანმიმართულად. Ასე რომ არ უნდა გვეგონოს ჩვენ რომ თუ საპროტესტო აქციებს 30 პარტია წარმართავს, ეს კარგია. Არაფერი სიკეთე ამაში არ არის, როგორც წესი. Აქ ძალიან ისეთი ბეწვის ხიდია და გონივრული ბალანსი უნდა იყოს დაცული. Ამ დროს შეიძლება იყოს ძალიან ახლო მეგობარი ხალხი და ძალიან ახლო მეგობარი პარტია შენი და მართლა უახლოესი ურთიერთობა იყოს, მაგრამ აქციების საკითხში ვიყოთ ცალ-ცალკე, ჩვენ ცალ-ცალკე. განსხვავებული პოზიციების გამო შეიძლება მე. Არა, პოზიციაც კი შეიძლება ემთხვეოდეს, პოზიციაც. Მაგრამ ელემენტარული საკითხია, ვთქვათ, შიმშილობა მოვაწყოთ ასკაციან თუ არ მოვაწყოთ. Შეიძლება ამაზეც კი იყოს იმდენი აზრები, რომ გადაწყვეტილებას ვეღარ იღებ. ამაშია საკითხი. Ეს გამოცდილება გვაქვს ჩვენს განსაკუთრებით სააკაშვილის დროს, როდესაც უბრალო საკითხზეც კი გადაწყვეტილებას ვერ იღებდი, იმიტომ რომ 10 პარტია იყო, 2-მა ესე თქვა, 3-მა ესე, 3-მა სხვანაირა და საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება ვერავინ ვერ მიიღო. Და ამიტომაც უშედეგოდ თავდებოდა ის აქციებიც. ამიტომ უნდა გვესმოდეს აქციების მოწყობაში მიზანი რა არის. Ამ აქციების მიზანი უნდა იყოს ის, რომ ხელისუფლებამ თლიანად ის დანაპირები, რაც საარჩევნო გარემოსთან იყოს, ვაიძულოთ, რომ შეასრულოს. Ეს არის მთავარი. ის კი არა, აქედან სხვა რაიმე დივიდენდს კი არ ვეძებთ ჩვენ. Ამ აქციების მერე ჩვენ სადმე მთავრობაში ან ხელისუფლებაში კი არ მოვალთ. Ჩვენ გვინდა, რომ ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ მან მიიღოს გადაწყვეტილება და საარჩევნო დანაპირებები, რაც ქონდა, სწორედ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, ყველაფერი ეს გააკეთოს. Ჩვენ ალბათ მოვითხოვთ იმას, რომ ის მცდელობები, ჩემი აზრით, სრულიად არასწორი, რომლებიც დაკავშირებულია ეხლა იქ პრეზიდენტის ინსტიტუტის ასე გადავაკეთოთ, ისე გადავაკეთოთ, ესენიც არ არის მაინც და მაინც კარგი. Და უამრავი სხვა საკითხები იქნება, მათ შორის ეკონომიკურ და სოციალურ პოლიტიკასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ კაცო, ადამიანები რეალურად შემშილობენ, ხა რეალურად. Ასე რომ ბევრი მოთხოვნები შეიძლება იყოს და მიზანი არის ამ მოთხოვნების მიღწევა. Თვითონ აქციაში შეიძლება პოლიტიკურმა პარტიებმა იმონაწილეონ. Ეს პრობლემა კი არა, შეიძლება კარგიც იყოს, რომ იმონაწილეონ, მაგრამ თვითონ საპროტესტო აქციების პროცესის მართვა, ეს ძალიან რთული თემაა და ჩვენი პარტია მიიღებს რაღაც გადაწყვეტილებას ამ კუთხით. Მე უბრალოდ ღიად გეუბნებით, რომ მართვაში ძალიან ბევრი პარტიის ჩართვა სულაც არაფერი სიკეთე არა, იმიტომ რომ გადაწყვეტილებების მიღება ვეღარ ხდება მერე. ბატონო, ეს სხვადასხვა პროცესია. სხვადასხვა და ისე ახლა აქციაში იმონაწილეობენ ჩვენთან ერთად, იარე აგერ მიტინგია, რა პრობლემაა პირიქით? ჩვენი გადაცემის დასრულებამდე ცოტა დრო დარჩა, მაგრამ ამ თემაზე მაინც მინდა გკითხოთ. ეს არის საპატრიარქოს და ეკლესიის ირგვლივ განვითარებული პროცესები. რა თქმა უნდა, ობიექტივი ძალიან თავშეკავებულია ამ პროცესების მიმართ და ჩვენ არ ვცდილობთ ცეცხლზე ნავთის დასხმას, მაგრამ თქვენი გადაცემებით ძალიან ცნობილი ხართ ჩვენი მაყურებლების და მსმენელებისთვის, თქვენი გადაცემებითაც რელიგიურ თემატიკაზე და სრულიად ბუნებრივია სტუდიიდან ისე ვერ გაგიშვებთ, რომ არ გითხოთ ამ თემასთან დაკავშირებით. როგორია თქვენი დამოკიდებულება, როდესაც სასულიერო პირები, მაღალი სასულიერო, მაღალი იერარქიის სასულიერო პირები საუბრობენ, როდესაც გვესმის ურთიერთ ბრალდებები, ან ბრალდებები უბრალოდ ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან თავშეკავებული პასუხები, გულისხმობ მეორე მხარეში უკვე საპატრიარქოს. აი ისეთ რა შთაბეჭდილება გრჩება თქვენ როგორც მართმორწმუნე ქრისტიანს? Ну, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ არაფრის საუბარი თავისთავადან ლაპარაკი რაიმე თემაზე კი არაა დანაშაული. Როგორ საუბრობ და როგორ ლაპარაკობ, ამას აქვს მნიშვნელობა, ხო? ის რომ ადამიანი მღვდელია, ან სასულიერო პირია, ან თუნდაც ეპისკოპოსია, მეუფია, არ ნიშნავს, რომ მას არ აქვს უფლება ისაუბროს და ილაპარაკოს. აქვს. ვიმეორებ, თავარია ფორმა გადმოცემის, როგორ ლაპარაკობ და რანაირად და რას ამბობ, ამას აქვს მნიშვნელობა. ეს პირველი კომენტარი, რომ საუბარი უფლება აქვს ყველას. მეორე,
მე ბევრჯერ მითქვავს და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ჩვენ ქვეყანამ გაიარა ის ეპოქა კომუნისტური ეპოქა როდესაც ეკლესია საერთოდ არა მარტო ებრძოდნენ თითქმის გაანადგურეს და ჩვენ გვახსოვს ის პერიოდიც როცა პატრიარქის წირვაზე პატრიარქი სულ 30 კაცი იდგა მეტი არა დესტიკაროსნებიც კი არ ყავდათ და რუსული ეკლესიიდან მე ნამდვილად არ დაუკარგავ მამუკა გიორგაძე იყო და ნანა კაკაბაძე მაგალითად ის ხალხი და კიდე სხვები ვინც გია ჯანტურია ირაკლი ხადაგიშვილი ვინც მაშინ 30 კაცში იდგა ეს პერიოდი ჩვენ გვახსოვს ნამდვილად მერე ეკლესია ფეხზე დადგა ხალხი ძალიან ესე იგი ხალხმა ძალიან დიდი ნდობა გამოუცხადა ეკლესიას და რწმენისკენ ძალიან მობრუნდა და ეს დიდი სიხარული და დიდი ბედნიერებაა. მაგრამ იყვნენ ისეთები, ვისაც ეს არ მოწონდათ. ბოლო მე ვიტყოდი ალბათ მაინც 96-17 წლიდან ჯერ კიდე ბოლომდე ფეხზე ეკლესია არ იდგა, მაგრამ უკვე დაიწყო რაღაცა ბრძოლები მის წინააღმდეგ. Am mis mere eclesia, ertisului, pehzet geboda, uproda, uprom kardeboda, meoreshriv, miscinam, mebzultara audienobacis deboda, da, uprometi hrikebi, da, hrikebi ci deboda, da, ai, saakashulis periodi, ce mi-a zrit, ari, gansa cu trebuli periodi, roisat, sculav, da, itsko, eclesia, iscinam, de gbzola. Da, es bzola, han parul, han, ria hasiața tarebda. Me, șemizlia githratrom. Სააკაშვილის დროს შემუშავდა გეგმა, რომელიც ყოველდღე ცოცხლობდა ყოველდღიურად და ამ გეგმის პატარა ნაწილი ან დიდი ნაწილი ყოველდღიურად სრულდებოდა და დღემდე სრულდება. რა გეგმა იყო ეს? ეს იყო გეგმა და ეს არის დღესაც გეგმა, რომ საზოგადოებამ საერთოდ ეკლესიისგან პირი იბრუნოს. ამ გეგმის მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენ დაგვანახონ რაღაცა ფაქტი, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეკლესიაც ნაწილია ჩვენი საზოგადოების და ცუდი მღვდელი ეკლესიაში შეიძლება იყოს, ხო? მაგრამ ეს კი არ ნიშნავს, რომ ეკლესია ცუდია. ეხლა ერთი მღვდელი და ორი ცუდი შეიძლება ეკლესიაშიც იყოს და სამაგეროდ 10000 იყოს ძალიან კარგი. Ну, ისევე როგორც ექიმი ან მასწავლებელი. Რა თქმა უნდა, და საერთოდ ეხლა ეკლესია როგორც ასეთი არ შეიძლება იყოს ცუდი იმის გამო, რომ ჩვენ გვანახებენ რომელიღაცა ცუდ ადამიანს. Mara, am gegmis ertheti natsili, mteli am 10 da 15 წლის განმავლობაში, სწორედ ეს იყო, რომ რაღაცა ფაქტი გვანახონ, გვანახონ რომელიმე ცუდი მღვდელი და მერე დიდი სპექტაკლი დადგან, შოუ დადგან, ვიდეო და გვითხრან, რომ აი ნახე ეკლესია რა ცუდია, რომ ხალხმა ეკლესიისგან პირი იბრუნოს. Მაგალითად, იყო პერსონალური პირადი თავდასხმების პატრიარქზე და შეიძლება მერე გვანახონ, რომ აი იქ ეკლესიაში რაღაცა ფული არ დაიხარჯა სამართლიანად. Da, amitom მთელი ეკლესია ცუდია და ყველაფერი უსამართლოდ ხდება იქ და ყველა თანხები უსამართლოდ იხარჯება. Ასევე სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი საბიუჯეტო თანხები, რომელიც თურმე არც ერთ ეპარქიას ვდელმსახურებისთვის არ უნაწილდება ის 25 მილიონი, მთლიანად მიიმართება საგანმანათლებლო პროცესზე, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. Ანუ განათლებაზე იხარჯება სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი ეს ფული. მე დეტალურად არ ვიცი იქ ფული როგორ იხარჯება, მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ, რომ აქ არის რამოდენიმე მიმართულება ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლისა. ეს მიმართულებაა პირველი პატრიარქის წინააღმდეგ, რომ წარმოჩნდეს, რომ პატრიარქი არის უუნარო, მოხუცი და ავანტყოფი და არაფერი არ შეუძლია. მეორე, ეს არის მიმართულება მისი გარემოცვის წინააღმდეგ. პატრიარქზე ოღონდ არ ამბობენ, რომ ცუდია, უბრალოდ ვითომ ავათარი და უუნაროა და აი გარემოცვაზე მიდის ლაპარაკი, რომ ძალიან ცუდია და ადამიანმა უნდა დაიფიქროს, რომ კაცო, თუ ამის გარემოცვა ცუდია, ესე იგი თვითონაც ცუდია. ეს მეორე, მესამე მიმართულება არის, რომ აი არიან ყველა ეპისკოპოსი, ვინც კარგია, უნდა გვითხრა, რომ ეს ფანატიკოსია. კარგი კი არა, გიჟია და ფანატიკოსია. მერე უნდა გვანახონ ვიღაც კორუმპირებული ეპისკოპოსები და მერე გვანახებენ, რომ აი რეფორმატორი ეპისკოპოსი და ეგეთი დავინახეთ ჩვენ აგერ რეფორმატორი ეპისკოპოსი. Mere realurat ertheti mizani ari ro saertod agar qavdes patriarkhi kveqanas da ai ese bevrisa episkoposoebi iqo da eklesia daishalos eklesia autselat unda gvanakho ra tsudi arian mamaoebi da dedaoebi autselat mimartuleba iqo gaqerili khonda tavisuflebis institutma dokumentits ki pirlal arxze miitana saats ecera ro filmebi unda iqos gadaghebuli romlebits maqurebels da artsmuneps ro turme მამაოები, მამათმავლები არიან და დედაოები ლესბოსელები. ნუ ხა ამაზე საშინელი რამის მოფიქრება.
Anu, ik qvelanaeri gegma, es gegma artserti dghe ar gacherebula. Sul tsdilobden amas tveli Saakashvilis periodi, ekhlats periodulat xteba am gegmis ai ragatsa talghisebri apetkeba. Erti eseti apetkeba iqo 2005 tsels, mashin Irma Inashvilma shezlo ro moepovebina es gegma da gamoakveqna mtliani es gegma da chven mashin Levan Ramishvili vikhilet akankalebuli nikapit ro izaxta ro ara ara egri ariqo da ase shemdeg da Batoni Bokeria romelis izaxta ro ese ariqo am dros ustad ese iqo Batoni Bokeriats iqo gigachartuli Baton Levan Ramishvili da kide bevrni svani ekhla meore eseti talga didi apetkebis როდესაც უნდათ რომ დაგვანახონ რამენაირად ეს ეკლესია და მე არ გამოვრიცხავ, უბრალოდ ვიცი ზუსტად, რომ კიდე აქვს ძალიან ცუდი რაღაცა, აი ესეთი ჯიბეში უდევთ კიდე რაღაცა ცუდი რამოდენიმე ფაქტი თუ რამოდენიმე ვიდეორგოლი, რომელიც ფიქრობენ გვანახონ თუ არა, ეძე ელოდებიან მომენტს, რომ როგორმე ესე იგი ხალხი ეკლესიას მოაცილონ და ჩამოაცილონ და აი ეს ბრძოლა მიდის და ხალხი პატრიარქის და ეკლესიის ირგვლივ უნდა დადგეს პირიქით, ჩვენ უნდა დაუდგეთ პატრიარქის გვერდზე, ჩვენ უნდა დაუდგეთ ეკლესიის გვერდზე, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ და ვიღვაწოთ იმისთვის, რომ ეკლესია შევინარჩუნოთ, პატრიარქი შევინარჩუნოთ და აი ამათ სწორედ ამათ უნდა ვაჯობოთ და მოვერიოთ ამათ. იმედი გაქვთ ბატონო დავით, რომ ამ ბრძოლიდან პატრიარქი, ჩვენი ეკლესია და ჩვენი ქვეყანა გამარჯვებული გამოვა და დამარცხდებიან ის ბოროტები, რომლებიც ეძებიან. ჩვენ უნდა, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ და ვიდგეთ გვერდში და ერთად უნდა გავემარჯვოთ ეკლესიასთან ერთად. ეხლა ჩვენ უნდა გვესმოდეს ერთი რამ, რომ 3.200.000 კაცი მინიმუმ, 3.200.000 კაცი მინიმუმ 3.200.000 არის მართლმადებელი ქრისტიანი, მეტი თუ არა, ალბათ მეტიც. და რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა, ჩვენ ეს სამი, ჩვენ ვაფინანსებთ მაგალითად საზოგადოებრივ მაუწყებელს. ეს კარგი, არავინ იფიქროს, რომ მე ვამბობ, რომ არ უნდა დავაფინანსოთ, უნდა დავაფინანსოთ. უნდა არსებობდეს საზოგადოებრივი ტელევიზია. და ის იღებს 45 მილიონ ლარს. ჩვენვე ვაფინანსებთ სხვა შორის პარტიებს. Partiile ჩვენ ვაფინანსებ და უნდა დავაფინანსოთ, იმიტომ თუ პარტიებს არ დავაფინანსებთ, არ იქნება პოლიტიკა, მაგრამ შედალოცულო. Პარტიებს თუ ვაფინანსებთ და ტელევიზიას თუ ვაფინანსებთ, რომელსაც არც პარტიებს უჭერს მთელი 3 მილიონი კაცი ხარს და არც ტელევიზიას და საპატრიარქოს რატო არ უნდა ვაფინანსებდეთ, რომელსაც 3 მილიონი უფრო მეტი ხალხი უჭერს, ვიდრე ყველა პარტიას ერთად აღებულ, ყველა ტელევიზიას და ყველაფერს ერთად აღებულს, კაცო. Amitom ცხადია, რომ ეკლესია უნდა დავაფინანსოთ და 25 მილიონი არის დაფინანსება. Მე გეუბნებით, რატო 25? Რატო არ უნდა იყოს 50? Რატო არ უნდა იყოს ამდენი ტაძარი, ამდენი მღვდელი? Რატომ არ უნდა იყოს? Უნდა იყოს. Პირიქით უნდა გვესმოდეს, რომ კარგად ფეხზე დამდგარი ეკლესია ეს არის ქვეყანაში მშვიდობა, ქვეყანაში სიკეთე, ქვეყანაში სიყვარული. Ეს უნდა გვესმოდეს ჩვენაც. Დიდი მადლობა ბატონო დავით. ბატონი დავით არხანმოურავი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე, საუბრობდა ობიექტივის ღამის სტუდიის პირდაპირ ეთერში. Მე ჟურნალისტი დიდი მადლობა თქვენ ვარ. Მე მშვიდობები პატივისცემით თქვენს მაყურებელს. Მადლობთ. დიდი მადლობა ბატონო დავით. Და გადაცემის მეორე ნაწილს ბათუმის სტუდიიდან ჩემი ძვირფასი კოლეგა ნინო დავითაშვილი გაუძღვება.